საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2567 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 188,988 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2567-ად. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და ახლა კი მინდა შეგახსენოთ რომ დღეს პარასკევია და ეს იმას ნიშნავს რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 592,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ამასობაში პირველი ბურთი ჯერ არ გამოჩენილა. არც უნდა მგონი გამოჩენა, მაგრამ მაინც გამოჩნდა. მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 24, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი და მანამ სანამ მეორე ბურთი გამოჩნდება, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 23. 24 და 23, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტხოვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საბრძოლო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 10. 24, 23, 10, მეოთხე ბურთიც გვიახლოვდება. და ეს არის 11. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. გადავიმეორებ 24, 23, 10, 11, მეხუთე ბურთის ჯერია. ვნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი და როგორ დავასრულებთ დღევანდელ კომბინაციას და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 28. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 24, შემდეგ 23, 10, 11 და 28. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2567 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს პარასკევია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 500,000 ლარზე მეტი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 746, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საბრძოლო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.